მსახიობი რამაზ იოსელიანი თეატრალური პრემიის დურუჯის ჟიურის წევრთა სამართლიანობას ეჭქვეშ აყენებს. მას უყურს, რატომ ვერ მოხვდა დურუჯის ნომინაციებში. სპექტაკლი ბათუმში რობერტ სტურას მოწაფემ გიორგი თავაძემ დადგარითი განსხვავდება სპექტაკლის საერთაშორისო და ქართული აღიარება ერთმანეთისგან. მსახიობი რამაზ იოსელიანი თეატრალური პრემიის დურუჯის ჟიურის არაობიექტურობაზე საუბრობს. გვესაჭიროება მოხუცი კლოუნი. ამ სპექტაკლის სამი გმირიდან ორი ნომინირებულია. Რომ მიეცათ რომელიმე ამ მსახიობთაგანისათვის, ან ტიტესთვის, ან მამუკასთვის, ერთი რომ ყოფილიყო ღმერთი რჯული რასლოპა პირიქით გამიხარდებოდა და მიულოცავდა არაჩეულებრივი არტისტები არიან, მაგრამ ეს რომ შეგნებულად კეთდება. რუმინელი დრამატურგის მატეი ვიშნეკის პიესის მიხედვით დადგმული სპექტაკლი სულ რაღაც ორი კვირის წინ მოლდოვიდან ბიენალეს საუკეთესო სპექტაკლის პრიზით დაბრუნდა. საერთაშორისო აღიარებას მალე ქართული წარმატებაც მოჰყვა. სპექტაკლი ყველაზე პრესტიჟული თეატრალური პრემიის 4 ნომინაციაში დასახელდა. ამ სპექტაკლის რეჟისორიც, მხატვარიც და მსახიობებიც ნომინანტები არიან, რატომ აღმოჩნდა წარმატებული სპექტაკლიდან ჩრდილში მხოლოდ რამაზ იოსელიანი. თუ ყველაფერი საუკეთესო იოსელიანი აფუჭებს ყველაფერს. ხოდა დამთავრდეს ეს, როდემდე უნდა გაგრძელდეს, არა? მე აბსოლუტურად მესმის ბატონი რამაზის პროტესტი იმ ხრივ, რომ ბატონი რამაზი არის ჩვენი პარტნიორი, ის თამაშობს ერთ-ერთ მთავარ როლს ამ სპექტაკლში ჩემთან და მამუკა მანჯგალაძესთან ერთად. მე მართალი გითხრათ, ნამდვილად გამიკვირდა, რომ ბატონი რამაზი არ იყო წარდგენილი. გადაწყვიტა ჟიურიმ და ალბათ იმათმა უფრო იციან და უფრო ალბათ გასცემენ ამ ყველაფერზე პასუხს. დურუჯის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი კონკურსის ობიექტურობაში დარწმუნებულია. სამწუხაროდ არ არის იმის საშუალება, რომ პრემიის გაცემის დროს დაჯილდოვდეს ყველა ხელოვანი, რომელმაც რაღაც როლი ითამაშა წლის თეატრალური სეზონის მსვლელობის განმავლობაში. ჟიურის წარმომადგენლებს დაჯილდოების ცერემონიამდე კომენტარის უფლება არ აქვთ. დურუჯის ნომინანტებიდან საუკეთესოები 16 ივნისს დაჯილდოვდებიან.